დავტოვე ნაციონალური მოძრაობა, შევუერთდი ამ ახალ პოლიტიკურ მოძრაობას. მწამს, რომ ეს არის ახალი სიტყვა ქართულ პოლიტიკაში, რომელსაც ნამდვილად მომავალი ექნება, რომელიც ახალგაზრდებზე, ახალ პოლიტიკაზე, ახალ ინიციატივაზე, ახალ რეფორმებზეა გათვლილი და მჯერავს, რომ ეს პარტია გაიმარჯვებს საპარლამენტო არჩევნებში, წინ ერთი წელია, მნიშვნელოვანი მუშაობა გველის და ჩვენ გვინდა სიახლის მოტანა. სიახლის მოტანა, ახალი რეფორმების ჩატარება თითოეული ადამიანისთვის, კეთილდღეობის მოტანა და განვითარების პერსპექტივა და საშუალება. ამ ეტაპზე მე ნამდვილად ამ პოლიტიკურ ძალასთან ვხედავ ჩემს მომავალს, იმიტომ რომ ლიდერები, მათი იდეები, მათი რეფორმები, რომელსაც აპირებენ, რომ გაატარონ, ჩემთვის მისაღებია და მჯერავს, რომ წარმატება ექნება ამ პოლიტიკურ ძალას. რაც შეეხება მიზეზს, რატომ დატოვეთ? მე ნამდვილად არ ვეთანხმებოდი პარტიის განვითარებას და მის მომავალ სტრატეგიას. მე მიმაჩნია, რომ განახლება იყო საჭირო და სამწუხაროდ ეს განახლება არ ხდება ნაციონალურ მოძრაობაში და ამის გამო აი ეს ხედვებში ნამდვილად ვერ ვეთანხმები პარტიის მომავალთან დაკავშირებით. თორე ისე მე ძალიან ბევრი მეგობარი მყავს, ბევრი ახლობელი მყავს ამ პოლიტიკურ ძალაში, წარმატებას უსურვებ, ყველას თავის გზით ღმერთმა გაუმარჯოს.